პროექტის ფარგლებში საჯარო სამსახურის რეფორმის მონიტორინგი ადგილობრივ თვითმმართველობაში კვლევის შედეგების პრეზენტაცია გაიმართა. კვლევა რეგიონული ინიციატივების ცენტრის ნათელი მომავალი ნეოფილების კლუბთან პარტნიორობით მოეწყო. კვლევა 4 მუნიციპალიტეტში, წყალტუბოში, ქუთაისში, ხონსა და სამტრედიაში ჩატარდა, სადაც სხვადასხვა რამდენიმე პრობლემური საკითხი გამოიკვეთა. ყველაზე მეტი პრობლემა ქუთაისის და წყალტუბოს მუნიციპალიტეტებში გამოვლინდა. Ჩვენ მონიტორინგი გავუწიეთ როგორც საკრებულოს მუშაობას, ასევე მერიების მუშაობას, რომლის ფარგლებშიც მომზადდა ერთიანი ანგარიში. პროექტის ფარგლებში, სანამ ჩვენ მონიტორინგს გამახორციელებდით მანამდე, თითოეული მუნიციპალიტეტიდან ჰყავდა ადამიანური რესურსების მართვის სამსახურების წარმომადგენლები და იურისტები ტრენინგზე წაყვანილი, რომლის ფარგლებშიც ყველა ის სიახლე ჩავაცანით, რომელიც ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე საჯარო მოხელეებს ევალებოდათ ამ განახორციელებას. პირველ რიგში, ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების მეწარმე საჩვენების შემდგომ აღნიშნულ მუნიციპალიტეტებში მერების მოსვლის შედეგად დაიწყო რეორგანიზაციის პროცესი, რომელიც საფუძველზეც სამსახურიდან გაშორდა უფრო საჯარო მოხელე და ასევე ქუთაისის მერიაში სამსახურის უფროსებმა პირადი განცხადებით საფუძველზე ითხოვეს სამსახურიდან ტრანსფერაც იმის მაჩვენებელია, რომ ამ მუნიციპალიტეტებში პოლიტიკური პროცესებიდან არ არის თავისუფალი პროფესიული შეჭრა სამსახური. გარდა ამისა, გამოიკვეთა ტენდენცია, რომ შრომის ხელშეკრულების დასაქმებული პირების სამსახურში მიღება ხდება კონკურსის გარეშე, მას შედეგად გამძლეობა ითვალისწინებს, რომ როგორც წესი უნდა ჩატარდეს კონკურსი შრომის ხელშეკრულების დასაქმებული პირების მიღება. ასევე შეფასების შედეგების ანალიზმა გვიჩვენა, რომ მუნიციპალიტეტში დასაქმებული საჯარო მოხელეების 94%-მა პირველი შეხედვით შეფასების შედეგების, ხოლო მეორე შეხედვით შეფასების შედეგების მიხედვით 97%-მა მიიღო ძალიან კარგი და კარგი შეფასება, რაც ვერას ახავს ობიექტურად არსებულ მდგომარეობას მუნიციპალიტეტებში. ასევე მაღალია და პრობლემური არის პირადი განცხადების საფუძველზე სამსახურიდან წასვლის შემთხვევა. გამოვლენილ დარღვევებთან დაკავშირებით ქუთაისის მერიაში კომენტარი არ გააკეთეს. წყალტუბოს მუნიციპალიტეტში კი აღნიშნული კვლევის შედეგები დაიწუნეს და უსაფუძვლო უწოდეს. წავიკითხე, რაც წავიკითხე, ეს არის, რომ არ მოგაწოდეს ეს არაკია რეორგანიზაციის შესახებ ძალებაო, რეორგანიზაციის დაწყების შესახებ, თუ ძალება არ იქნებოდა, ესე არ დაიწყებოდა, რა პრობლემა იყო. ან თქვენ ამბობთ, რომ ყველა დოკუმენტი, რაც მოიცხოვეს მათ, მიაწოდეთ. აი ეს მაინტერესებს. არა, შეიძლება გამორჩა, რომ რამე დოკუმენტი ერთხელ მოვაწოდებდით, რა ვერ ხედა პრობლემა. ამაში არ უნდა მოხდეს რა ამაში, რა ქვია. ამას რომ კომუნიკაცია, ხო, რაც დაიწერა და რაც შექმნილი არის დოკუმენტი, აი ამ დოკუმენტი არ უნდა მოხდებოდა. ამაზე მაქვს რა ქვია საუბარი. რა პრობლემაა ყველა დოკუმენტის წარმოდგენა? თავარია რეორგანიზაცია გაკეთებული ყოფს. დაცული არის ყველანაირად სამართლებრივად და ყველანაირად. აღლა დოკუმენტი რეორგანიზაცია შესახებ თუ ძალება არ იქნებოდა დაწყების შესახებ, რა თქმა უნდა, საერთოდ არ ჩატარდა. რადგან ჩატარდა, ესე იგი იყო ძალებაც იყო და არის კიდეც. კვლევა მოიცავს 8-თვიან პერიოდს, რომელიც ეფუძნება სამიზნე მუნიციპალიტეტების მერიის და საკრებულოდან მიღებულ საჯარო ინფორმაციას. არიამ კუხიანიძე, ტელეკომპანია მეგატივისათვის.